მოგესალმებით, ეს არის რაიმენ დრუძე Mic Drop-ის პირველი სეზონი, სადაც ერთმანეთს დაუპირისპირდებიან მიქაელი versus კვაჭი. ერთი ხმაური. იაუ. ჩვენი სპონსორია, რა თქმა უნდა, სახელოსნო ბარი. ასევე ჩვენ გვყავს ახალი სპონსორი, რომლისთვისაც ერთი მაგარი ხმაური უნდა შევქნათ უეჭველი. ჩვენი პარტნიორი არის კომპანია სპონსორი, რომელიც კომპანიებს და ინფლუენსერებს აკავშირებს ერთმანეთთან ხარისხიანი თანამშრომლობისათვის. ასე რომ ერთი ხმაური კიდევ ერთხელ ჩვენ სპონსორებს. პირველი რაუნდი, მიქაელი. Yeah, yeah. Yeah, yeah. იწყება ახალი ერა, საურონი ჩემ რინგზე დაენგრევათ კარიერა, ვინც დამიდგება მე რინგზე. თქვენ მოწოცავთ სეზონის ბეჭებზე წამოსაკიდად, მე გამოვდივარ დამფალი ფესების ამოსაძირკვად. დავიწყოთ პირველი კვაჭით, უფრო სწორად ჩვენი გიორგის სახით. ოთხ ბიჭუნა ფუტკივი თავი წამოსაცმელად მე მომიტანეს ლანგეთ. Yeah, ხალხმა არ იცის საერთოდ ვინ ხარ, არც არა ვინ არ მოგძებნი და სად ხო და მე გავაცვლ თუ რა ტიპის ხარ. დაიჭვი ბიჭო უბრალოდ ხარ გავლით. Yeah, მოკლედ ერთ დღესაც გიორგიმ ქუჩაში იგრძო მძიმე ფორი, აქ ჩაიხედა ქვევი და ინახა როგორ გაახილა მისმა პუდელმა თვალი. ამ დროს აჩერებს ვიღაცა და ეკითხება სად არის ახლოს აფთიაქი? ეგრევე გაიქცა ჩამოკრა რო გამოესაუბრა ასაკოვანი ქალი. Yeah, ტიპი ხანელი კვირია, გიორგი ჩვენი მებერინგელია, დახამებული ბატონო ბავშვია, მწვალებელი ბიჭი ფორმაშია. ამა რო იცოდე შეიცვალა გენდერი, ეცი და მიწა ხეოლიკა არ მაქვს ხვერი. აკონტროლე ჩემთან გოგო ტემპერი, თორე მოვაჭრა საბოლა ჩემი ჯერი. ნახვი გარეთ გადი, ყლებიზე ჩემ ხარ გარეთ ვადი, შენი ფლოუ ტანსი ვიცვალე ბადი, ყოველთვის გაკლია ერთი დეტალი, ასობის გამოთქმა ისწავლა, გიორგები ტყუილად დაიძაბა. რა ბედია ტრეკი ბიჭო შენზე უკეთესად რეპავს MC ბაბა. დავარაგელო მიქაელი, გითხრა წინ მოგენგრე საძირკველი. ია, გიორგი გაუშვებას იბრალებს ამაყოს ბაფომეტის გავლენით, იე, იმდენად შიგა აქ ტიპი დაჟე ფიქრობ ცოტა მაგეს მათი ხელით, იე, რა გინდა ხო იცი შენ ჩემი ნამდვილი სახელი მთავრდება ელით, ია, მაგალითი უნდა დაიჭიროთ ადარიგი, შეარჩიე სწორად გაბარიტი, შენივე ფლოუთიც გადაგივლი, ია, უეცად გაგიჟდა ეს ბიჭი გაფთრებულმა გაიძო ტანზე, მოვიდა დამიდგა მეჭიმება დიდი სამბით მე გავუშვი სახლში ბარზე. ნაჯახამ გაჯახა და რა გაჭამა და ღალახა ღამა და მაგატა კლაფარა გატახმა გატა გატარა არა მაკეტანა მარა დანა მაგ პატარა გვარა დანა მამა ჭარმა გაბა ია მოусმინე არ არის გაუგებარი ვენი ვიდი ვიცი ბიჭო სად არის გაუგე კარი დანარჩენი ჩვიდე იმიტომ ამგვარი აუღე ბადი ბენეფიტი შენთვის იყო ლახვარი წააგე ბადი. ე ე არ გამაცინო შენგან რა უნდა გამოვიდე სამაგისო. არ გაგაჩნია სქილი ბიჭო საბაზისო მიდი გააგრძელე შენი საყვარელი სავარჯიშო. ე. ჩვენი პარტნიორი არის კომპანია სპონსორი, რომელიც კომპანიებს და ინფლუენსერებს აკავშირებს ერთმანეთთან ხარისხიანი თანამშრომლობისათვის და ერთი ხმაური. აქვე მაქვს ინფორმაცია ყველასთვის, მეგობრებო, შეგიძლიათ რომ თქვენ საყვარელ არტისტებს დაუჭიროთ მხარი სპონსორის აპლიკაციის მეშვეობით და მათ მისცეთ შანსი, რომ მოიგონ ფულადი პრიზი. შეგიძლიათ რომ ეს აპლიკაცია გადმოწეროთ, დაავოუთოთ თქვენი საყვარელი არტისტი და სულ ეგ არის რა. ასე რომ ერთი ხმაური კიდე სპონსორისთვის. ია. ახლა კი პირველი რაუნდი, კვაჭი. Yeah. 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 პირველი რაუნდი, პირველი ბითი და ეს საუნდია ცოტათი ფრიკი. დავგვეჭა ბოლომდე რაღაცა გლიჩი და ამ ბიტს რას უნდა რას ერთ დიჩი და ამ კლაუსებში მე მოხდე გრინჩი. უნდა მოვიპარო სეზონის პრიზი, თან უფრო გიჟი და ამ ტყეში გრიზლი. მატადორი ბეც ვითხოვ მათ რიჩი და როგორც ტესლა მე ტესლი ვარ ბითებზე შენზე მაღალია ჩემი ამპერი, შენი ელემენტი სულ მალე დაჯდება მოიმარაგე შენ ბევრი დამტენი. ესე გოსანახი არ ვინ მოგიტანა როგორ მოაგროვე ბიჭო ამდენი. რა ეგო ყველაფერს ბეწლამდე ამბობ და შესნულ ინტელექტზე შენი სახელი. რაც დაიჯნე იმი ეგ რა სახელია მჩეხავი გონი. მგონია შენ შენი თავი და როგორც დაჟანგულ სანამ შენ დაარტყამ მანამდე მოვაძრე ნაჯახის ტარი. მე გავაღვიძე აქ ცნობიერება და უმალვე გავხსენი მესამე თვალი და როგორც არმსტრონგი შენს კარიერაზე ფულ სპრინტი დავდე და დავტოვე კვალი. Say my name, ილოცებ დღეს, დავიზარდებ გიჯებ თვითონ თვითონ აგდებს. Hey my man, იპოწებ ბევრს, ზემოთი მოინდომა და თვითონ ანგრევს, არა თვითონ ამდენს, არა თვითონ ანდენს, მანა თუ არ დაგეს არა ბიჭო წმინდა დენს, მანა და არ მეყოლება ფეს, მანა ჩემი ბაგაჟი დააგდებ და სინათლეს ვერ ნახავ. ამ ბიტების გერებიდან ამოვიკეთე მე და გადავუსწე პირამიდა შენი ბაჯი პო შენი ლაინები არის სუსტი ხო და კაი არის შენი ლაინები არის ფაუდერი ქოქო მიაგიწყვე კომბო შენ ვერ ხარ ქობოი ერთ დაწყვი ჩამოკიდე ბაბილონის გოთოს და მიამბოზებ და როცა მაგ შეხვედრა ვერასდროს ვერ მისდევს ქონდომს. აღარ დაწერო აღარ გარებო ეს საზიზღრობა არ გამაგონა უნდა დამნერვო ჩემი სქილები რადგან შემთხვევით არ გაგაგორო სადაც მე ვდგავარ შენთვის სრულდება ხო და ეცადე არ დამატოლო ყველა ხელსაწყო ტრაკში გაირჩე უნდა რას ვალში გამოგასწორო სულმა თავისი გეგმა გაწერა და უმატა ამან გაწევა გაგიჭირდება ჩემი დაწევა სულ სხვა ლეველი სულ სხვა ხაზზე ვარ თუ ნახეთ მისი ტიკტოკი მე მოვიტანე მისი გარჩევა ერთხელ წავიდა ბათუმში ზღვაზე და ამან ამაზე ტრეკი ჩაწერა გვიყვება როგორც კაც ფირჩაზე მყარად და ეხეთება მას ზღვის წყალი ნაზად შენში ხო არა გაქვს მითხარი მართლა ეგეთი რაღაცა არ მოვა აზრად თან მომინდომა მატადორობა აქ მატადორი მხოლოდ ერთია ილო ზაურას გავაქერინებ ხო და ზედმეტი შენი ტრეკია ანუ წააგე შენი პროცესი და ეს მომენტი ალკოტესტია მოდი ჩაბერე რამდენიც გინდა ხმარ გავიგო რა პროტესტია ვერ გაგიგია საიდან ხარ და ჩემი ზურგი კი მართლა ვესტია მე აქ ირაკლი გეიმერი ვარ თუ ნუფუზს ვტოვებ ჩემი ბესტია. Hey yo, bro. როგორ მოგწონს მეგობრებო? ბიჭო, მეტი ბაუნსი გჭირდება უეჭველი რა, მეტი ბაუნსი გჭირდება უეჭველი. რატომღაც მგონია, რომ ხალხი შებოჭილია რა, ამიტომაც ჩვენ იქ გვაქვს ბარი, სადაც შეგიძლიათ ეგ რაღაცები მოიხსნათ და ეგრე გაგაგრძელოთ მოსმენა რა. ოკეი, შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორია სახელოსნო ბარი პირველივე დღიდან ჩვენს გვერდში. იოუ, ერთი კარგი ხმაური სახელოსნო ბარს ბიჭო უეჭველი. მეორე რაუნდი, მიქაელი. What up, Mikey? Yeah. Yeah. Whoa. Yeah. ნაჯახმა ფესვში გაიარა პეხი სადაც დავდგე ნიადაგი გაიბზარა მნიქმნელობა შენ ყოველთვის მოგებარება სანამ არ მოხდება შენში ფერი წვალება უტაქტო თუ ხარ არ ნიშნავს რომ ხარ პირდაპირი უბრალოდ გაუნათლებელი ზოგჯერ ნაცემი სირი ცხოვრებაში თუ აუშვი აფრებივი და ხვირი ყველა სისხლის და მლევზე არ იტყვიან რო ვამპირი რას ხვირი რას გაგივი ხარ ქვი დაფიქრდი წანაფიქრ აღიქვი გაგარა საკმარისი ფირქვი ეგ პირი გადაკეტე დაიჩვი შენ არ გექნება ჰაიპი რადგან ნაჯახმა გადაგატარა აშკარად პატარა განამასალა აღარ დარჩა დაწერი პროექტს მოედო ხავსი ვიდენ პისი რეპერები თვალები მაქვს ონარი გაიშიფენ პირფერები ამბობ ფესვიანად ნუ გაქვს ეგ იმედები დანარჩენებმა კი გაიმაგრე საცირკველები როგორც უკვე ვახსენე გიორგი მწვალებელია ოჯახში ძალადობის მომხრე გამკეთებელია ფარისეველი ეკლესიის მტერთა მღვდელია ზუსტად შენაირებს წავებ და ცოცხალ ბერია რა გინდა პირდაპირ დაგადონ ბაშკაში თუ გაგიმართლა თორე მოგართმევენ ხახაში რამდენი მუზუკი დადის თურმე ამ ქალაქში უნდა ჩააყუნდონ შენაირები საგანში ბიჭო რა გინდა ბიტზე რატო შეიყავი რვას რვები გივიბრირებს უკანალი შეიკარი ხელი წაგიცდა ბედნიერი ქე იყავი ეგ ფიქრები გიღიტინებს უკან არის შენი თავი ნაჯახა წინ არის თან არის ჭორს ხო და მიქელა ვინ არის არ მიგდებს წოცა და ვერსები მივაბი ამ ბიტებს წო და ყონა გიჟარი თან ჯიჯობია ხო და განახებს სისმე გადავატარე ბიცმე და გავუზომე ბარცხე მე დავიგე სიცხე არც ერთი სულიერი არ გაძლევ შეგატყე მგონი კაცმა რანაირად უნდა შეიქმნა ეგეთი ფონი მაგრამ თვალებში რო ჩაგხედე კარგად დაგინახე ისეთი მახინჯი ხარ რაც გაკოცებდა პოსეიდონი არ ვარ შენი დიდი ძმა კაცი არ მოგცემ ფორას და კვაჭის ბოლო დღეა თავის არზე რო წამოვაცვა თუ ფიქრობ რო დაგინდობ ცდები არ ვარ მე პროხას გადასაფლავებამდე გვამ შენი შარდი უნდა მოასხა ერთი რამ დაიმახსოვრე გიო ჩვენო მე ნიყვევ ჩემთან არ გაჭირს ტექსტად მაცობა ხო და მერიდე ტრაკს თუ არ დააყენებ არ ვიქნები მენიჭ მე წაგიყვა და შესაფლავ შენივე ხელი გაფხნევინებ. Yeah. Yo. მეორე რაუნდი, კვაჭი.. Yeah. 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 მძიმე ბარებით ვიწყებ ბედს და ამ სივრცეში ვინდებ ფელს. მე გადავაქცევ ბრძოლის არენა და ამ ადგილზე ვიმეფე. გამოგატარე მძიმე დღეს, მე გაგიქარწყლებ იმედებს, ხო და ვუმატებ საფალ ტემპს, ამ ტონი ვარ წარგებს. ეს ხო და როგორც მე მინდა ისე წავიყვანე ეს დრო, სულ ერთი კარტი მაკლია მოგებაზე მე გავიჩიტე ფლეშ დრო, ისეთი მარტივი მოსაგებია რომ გავთელებ ფანჩავით fresh no. როსენ ტრეკებს მე პირველად უსმინე თითქოს რატომღაც მეცნო. მოდი არ იტირო ცნობლები არ ვარ ვიცი რომ ეს არის first time. ბევრი არ იყვირო და არ იტიკინო თორე დაგირეკავს FaceTime. და რომ გაირბინო გაიქცი აქე და მე შენთვის დავწერე ეს rhyme. ნაჯახა-ნაჯახი წაგართვი წავიღე და შენ ვერ მოჭიდი ხეს მაინც. ჩემი ფესვები ისე დიდია ვიდრე გონია თამსის სტოლია შენი ჰიპ-ჰოპი რაღაც ვერაა ჩემი კვისებრი ბარი ზოგჯერ ბარის კი ბარი მგონია ერთი და სხვა და კარში გოლია გასართობია და შენ ფობია მე გაგიჩინე მორჩა ჯობია. ვოუ ვოუ დიდია მაღალ მწვერვალებს მივადგები ერთი ნაწილი მოსაძებნია თან წავიყვანე პირატები მე კაპიტანი გავცემ ბრძანებებს შენ რაც არ გეტყვი იმას შვები. ამ ხელა კაცი დადგა პირისპირ ხო და რაღატომ მენაღზები მიავსდილობდი შთაბეჭდილებას რაც თავში მქონდა იმან ვსერდი რაღაცეები მართლა ვიცოდი მე რომ მწვერვალებს მივაღწევდი რა ნაჯახობანა რა თქინა ნაჯახი მიზანს საკლავად ვერ აწევდი თუ სადმე ეგეთი ტექსტი გამეპარა როგორი ჩემია ყველას ვხევდი აქვე მოკვდები და შენ სულიერ შენი სახელი გაიტანს შენი ნეშტი კი აქვე დარჩება ყველა მიცოდეს რა მინდა და ამ წიგნებში სადაც ვწერი ვარ შენ სახელს არავინ გაიტანს მერე წარსულში დაბრუნდები და ყველაფერს ვიზამ თავიდან მოდი ერთსადე გამაჩერე ვერაფერს უზამ დანარჩენებს ბიტზე ბაუნსი ბაუნსი ბიტზე ვიცით ვისგანაც გადაწერე ბიჭებს რესპექტი განა რამე მათი ტრეკები მეინსტრიმია შენ ცნობილი გინდა გახდე აღარ მიბაძო ნა წელი გავხდი მერე გაჭვი თორემ სხვა აპლიკაციები გადიკვდება და მე კარგად დარჩი მარტო დარჩი მე მეტყობაში და ჩემ ფანჯი ღრანჩი თუ შემოაბიჯე ჩემ ბუნაგში თავი არ გეგონოს ტრიბუნალში მე გავაკეთე შენ გაფარში და მოიხმარე მშვიდობაში შენ თუ ზღვაში ვარ მე ვარ სტიქია და გაწეხე ქარიშხალი მე ვულკანი დამოფხვევებით გაგეცანი გამოცდილება ვაფშე არა მაგ მაგრამ შენ ახარ უმეცარი დღეს დაგამცირე ჩაიკეტები მე ვარ ინსულტი უეცარი ბიჭი ამდენი არ დაფასებით ორი ლაიქით დაიღალა მიდი კაცურად ზურგი დატექი არ მომწონს შენი თავის ქალა ხალხი შენ გამო როგორ მოვიდა შენ ხარ უბრალოდ მეტი ჩარა ეს თუ ძლიერად არ გამოვიდა სულ ეს ივეთი ჩაიშალა. ბევრად მეც ველოდი შენგან სხვათა შორის. ასევე ჩვენი პარტნიორია ტელოსი, რომელიც უზრუნველყოფს IT მომსახურეობას და ერთი ხმაური. მესამე რაუნდი, მიქაელი. ეს რაუნდი პანჩით არის დადგენილი. ჩემ წინაშე შენ უნდა იყო მოდრეკილი. სულ რომ ოთხი თვალი გქონდეს გაყელილი. ვერც კი ხედავ და ვარ მოკვეთილი. მართლა დროა მოისმინოთ ეს პატარა ლექცია. აზრი არ აქვს ხალხო ის რო ქსიებში რა ტერია. კვაჭი და განტონ შორის სხვაობა მხოლოდ ერთია. ლოგიკურად დაწყდები კანტონი ერთჯერადია. ვინც არ იცით გიოს უყვარს ტაიფი, ია. პროსტა წებო პარკი არ ყოფნის ტარიფი, ია. ამას ქალებშიც გემოვნება აქ ნატიფი, ია. ბიჭო შენთვის ვახსნის ბოსიც არის ტაიფი, ია. ერთი მშვენიერი დღეა უცებ გიოს გულმა, ია. ნამუსმა შეაწუხა და თქვა ჩემ შვილს მივხედავ. ურეკავსთან გადაწყვიტა აპათია. შვილმა მაიცა მამა ჩემი ნაპასი ამოყავ და გირეკავ. პატარა ბიჭი, ფაქტია კრიტიკის არც აქ ნიჭი. აქტია სიკვდილის ამ არა ვიცი. ცხადია ფსიქიკის გადაკრა დიდი. აკლია სინდისის აქ ხო და რიდი. არჩია სიკვდილეს ნდობა და შვიცი. გასცია სიკვდე აქ ჩვენა ვიცი. კრახია სიწმინდის გობა და ვიცი. ია, ია, კვაჭი მშიერია სეზონი თუნდა დანაყრება. კი არ იცის ვერ გადალახავს ამ უღელტეხილს. შენ არ იდარდო მალე ყველაფერი დამთავრდება. რომ მოგიგებ წაგიყვან და გაჭმევ გადაკეცილს. შენზე რანაირად უნდა ითქვას კაციაო. მდალი ლაჩარი და თან გარყვნილი განსართვებით. წადი გააკეთე დავალება საშინაო. ისეთი დაბალი ხარ ცუცქიდაც ვერ გავთანაბრდებით. ამ ბეთლის მერე ვიდეო უნდა ჩავაწერინო. მე წავაგე მიქაელთან უნდა ვაძახებინო. შენ იქნები ჩემი ცუკნა და თან ისეთი რო აწი აღარ ქვია კვაჭი უფრო ჯიბის მინეტი. ეს ხალხს პატივი დაიბარე და პარკი შარკი გაიბანდება და საქები ქალები გაიფუჭება და ბარები ვარდებია. დაითვალე ნაკლებ წამები აგისრულდება და ბარები ბარები გაგიჩუმდება და განახები აზრები და ბუნებას მიწან აღარ გაყვებია. თავისუფალი გაქნება რატო გადაგვარდი? ფესვი არ უნდა ჩატოვო თუ გადაგაგვარდი. ნაყოფიერნია და გზეც არ ხარ გადარღვადი. სანამ დრო გაქვს უარყავი თავი დაჩაბარდი. გაიცი ბიჭო, ფილად იყავი, არ დაგაბიჯო, გონება ძაღლევით აშკარად ვიძო, ჭკვიანად იყავით, პატარა გვიდო, დაგკიდი ფეხებით პატარა ბიჭი, ვარ ხიდი მეტექის ღაღმა ღაღის, ფაქის ბერების ღამა ვარ კი, კარგის ფესვების ღამა ვარ ცვიჩ, ია. დრო კითხო დღესა მან მაგარი გამდისა, არაფრად ვარგოდი მიუხედავად შენი მარცხისა. ბიჭო შენ არც მიწისა ხარ და არც ისა, რადგან დღეს სკვადში აღიგავა პირისაგან მიწისა. Yeah. მზად ვართ ბოლო რაუნდისთვის? მესამე რაუნდი, კვაჭი. Yeah, პატარა ბავშვი გადადიხარ უაზროდ მესამე კლასელი ჭკუა გაქვს, იმას მოუგებ თუ ამას, ეს ამ სტეიჯზე ტყუილად დგას, ხო და უთხარი ამ პატარა ბავშვს ცოტა მეტ გას რომ მიადგას, ჯიჯი პატარებ ჩემს არა უნდათ ეს გადაუხდეთ გურამას, იმერეთიდან მომაკვარები ჩემი ნიშა და კილო გავიდა კინო გავიდა მე სულ თავიდან მიმაქვს სიცოცხლეს შინიგამი, Air Ice სათაფლიაზე მკვრები წამოდგნენ იმორთალი, როგორც კავა იქ გავალ ფინალში ბაზერ ბითერი დინოზავრით, გარეთ იდგა ხალხის რიგში ტრაკი ოფლით დაუსველდა, მე რომ არ გავსულიყავი დასვა შიგნით არ უშვებდა, მე უთხარი შემოდი რო ეს სეზონის არტისტია, თურმე უნდა მიმეკნო და რა შეცდომა დამიშვია კარისკო, მოვიდა ბეცი და მისი შემოსვლიდან გადის დრო, სულ ყველა ბეცის და ბაცასთან მომტარი ლუდის ნასვამი გაივსო, ჯიჯის და მიდის და მას ეკითხება რომ თუ შეიძლება შევიდე, მაგრამ ჯიჯი რომ თვალი შეავლაო პერაკი არა არ იცნო, ისეთი თემა ავეტებ ატები, მე გაგიშალებ პალაკატები, ბოსი ვარ საქმეში ამარე მარეში ბოსები წავსია ჩემი კარტელი, ხოლო შენ ფეხებში შემივარტები, ამდენი სტანდარტად ვერ იმართები, დავიღებ ბოლომდე გადავიგარე და ბოლოს მე მისმენე შენი მასები, ყველაფერი ურობე და დამკაცველი სანამ დაგავცველი, მაგრამ არ მეცველი და ამ კიდომაზე ვარ და ჩემი მასველი, ხანაც ვარ მაშველი, მაგრამ ფულს დასხელი, ანუ რაც შენი მიმართულებით და ვერაფერი ვერ მშველის, ვერაფერი ვერ ცვლის მდგომარეობას და ყველაფერი ასე შეკრებილი, რომელიც არ იქნებოდა შენ რომ არა წვეთში, კეთში, მე არ მინდა მეჩი, ჰაიპი ან კეჩი, მინდა მხოლოდ პეჩი, ვიცას რომ გაგაშალო შეგაგივე პეთში, მე ამ ხუთით მოვედი და ჩამოვანგრევ ბითებს, ჩემი ხუთი შემართება მართლა გაგაგიჟებს, შენ თუ გინდა ნახო ამაზე დიდი ჟილკა და ტრაკი, არც ეგ არის პრობლემა, ბრა დავურეკავ პიკეს, პიზდეც, ამოვქოქე მე მოგიკლავ ბიზნესს, ხო ბიზნეს, შენ აირებს ყიდი მერე ვირგებ და ბიჭებს, დავურიგებ თავის წილეს მივცემ და რა გაბარიტებია შენ მოგითხრა სიგრძე, ამ უნდა ნუ სტიქია და გადაწყვეტა ისეთ ხელია კაირო, ვარ საუკეთესო ამუცხო მიწაზე მეოთხე ან ჩადე თაირო, და შენ ვერ იქნები იგივე ლეველი, იგივე დონე თუ დაიდო, მე აქ ეს კლასიკი ბოლომდე გამყვება ცეცხლია ჩაქრება აირო, ფარიდან ფარს მერე ფარიდან ხმას მე მოგადე ხმა შენ დაუნავთავს, სიგადი თვალს ამ გველს ამოვწვი და ვინც მოვა ბრალ ნახავს, გადასვლა გინდა ვეღარ გადახვალ ბარებს სახეზე დავაჭერდი, შენ კი იგივეც ვეღარ შვები და ეს არის პიზდის თამაშები, რა შედარება რა მაგალითი რა პარალელი მოგყავს სესმის სტრიტიდან აგვს ოსკარის მოვას გაგცემ ხო გავსია, მე აქ სამაკი და კიდე მოგიგეს შენ კი რაღაც ეს წოდავია, მე ვარ ვესტბრუკი ან დისნეილენდ პირში მივეცი ოსკარსია, არ გივარგა ტრეკები და არ გივარგა საუნდჩეკი, არ გივარგა ხმის ტემბრი და არ გივარგა საუნდები და ამ რინგზე მეფე მე ვარ მახატია ფაუნდები, ტაისონი დროზე ადრე დავასრულე რაუნდები. რაუნდ. დღეს ჩემს იო, იო, პატივისცემა აუცილებლად. დღეს ჩემს ცხოვრებაში მოხდა ისეთი რაღაც, რაც არ მინდოდა. მოკლედ, ჟიურის წევრები, ვინც მყავდა გათვალისწინებული, უბრალოდ იმ ადამიანებს რაღაც ძალიან emergency სიტუაცია ქონდათ თუ რაღაც საქმე, არ ვიცი. მოკლედ, მომიწია რომ მე ვიყო ჟიურის წევრი. ერთი ხმაური შევქმნათ უხმაურესი. მოდი პირველი ჟიურის წევრი ვიქნები მე და გავაკეთებ ჩემს კომენტარს, მერე ქულებს გამოვაცხადებ ბოლოს რა. ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ ტექსტის მხარე სუსტი იყო აქით. ტექნიკა ორივე მხარეს იყო ძალიან კარგი, ძალიან ნიჭიერი ბიჭები ხართ, ძალიან ტალანტით ახსოვს, მაგრამ საბოლოო ჯამში, ნუ ტექნიკა არის ის, რაზეც ძალიან ბევრი ფიქრი მომიწია და არ არის თქვენ შორის დიდი განსხვავება ტექნიკურად. მაგრამ ლირიკულად აქ იყო ჩემთვის ძალიან დიდი განსხვავება ყოველ შემთხვევაში, რაღაც ტექსტის ფაქტორი მაინც სხვანაირია ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. პლუს ამას, კრაუდი, რასაც ქვია პერფორმანსი, ეს ყველაფერი დიდად არც ერთ მხარეს არ გქონდათ და ამაში დაიწერა ჩემი აზრით ყველაზე დაბალი ქულა. ჩემი აზრით ეს იყო ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი, რამაც განაპირობა ის თუ თქვენ შორის ვინ გადადის შემდეგ ეტაპზე. ეხლა მოვუსმინოთ სხვა ჟიურის წევრებსაც. მინდა რომ მაიკისთვის შევქმნათ ხმაური. ბენგერი ბიტების ავტორისთვის. სალამ პირველ რიგში ყველას. ძალიან დიდი მადლობა ორივე არტისტს. რაც შეეხება უშუალოდ ქულების ამბავს, ტექსტი ჩემთვის აქედან მხარეს ბევრად ძლიერი იყო. პერფორმანსის ამბავში დავითანხმები დიჩის, რომ დაახლოებით ერთი ლეველიც იყო. შესრულებაც დაახლოებით მსგავსად რა. ჩემი ხმა უფრო უკეთკენ წავიდა. აი, წარმატებას გისურვებთ ორივეს. ხო, მაგრამ აქ ხმებით არ ვწყვეტ, აქ ქულები განაპირობებს და რაც ინდივიდუალურია ყოველთვის. მოდი ერთი ხმაური ჩვენი OG პელესთვის, ბეთლემსის ფუძემდებელი, ბეთლების ფუძემდებელი, ბეთლემსის ფუძემდებელი რა ქართულია. ბეთლების ფუძემდებელი. იაო. პირველ რიგში გილოცავთ სეზონის დაწყებას. და საქმეზე რო გადავიდეთ პირდაპირ. შენ თავიდან ისე დაიწყე, ანუ პირველივე ისეთი ლაინი თქვი, აი ეს საურონი და რინგზე, რომ მეთქი ამ ტიპმა ამ ლაინების წერა მაგრა იცის, მაგრამ მაგის მერე აღარ ქენი ეგ რა. და აი ტექნიკაზე და რაღაცებზეც რო გადავიდეთ, აი ხმა რო დაიბოხე, მან დამკარგე, ჩესნად რო გითხრა რა. იმიტომ რომ ჩემთვის მოსკას და ნიკისლოუს გარდა მაგას ვინც იზავს, ყველა დამკარგავს ეგრევე რა. ქულები იტყვის ყველაფერს, ანუ კიდე როგორი რაღაცა იყო, იცი? ერთმანეთს რაღაცეებზე უჭედავდით და ვერ ვამუღამებდი რაზე უჭედავდით რა. იქ იყო რომ აი რაღაც სახეების დაძაბვა და რაღაცა, მაგრამ ანუ ისეთი არაფერი არ უთქვამს, რაც წეღან არ თქვა და ანუ ვერ ვეწეოდი რაღაცეებს რა. და პლუს მომავალშიც რო გაითვალისწინონ მონაწილეებმა, ეს არ არის 1500 კაციანი მონოჰოლი, პლუს აქ არის იმენა საბეცლაო ბითები და უნდა გააკეთო აქცენტი ტექსტზე, იმიტომ რომ შედარებით პატარა სივრცეა და ყველაფერი ისმის. სამუშაო ძალიან ბევრ რაღაცაზე არის, ქულები თავისას იტყვის, მაგრამ მე რო ვთქვა, აი კვაჭი აჯობა ოდნავ. Всё. ოკეი. ეს ბეთლი დასრულდა 55-61 და Rhyme and Roots-ის Mic Drop-ის პირველი სეზონის პირველ ნახევარფინალში გადადის კვაჭი! ცოტა უფრო მეტი ხმაური ჭირდება ბიჭო ამ ყველაფერს. ახლა კი არტისტებს გინდათ რამის დამატება, კომენტარის გაკეთება? უფრო მეტს ველოდებოდი. შენ თუ უპასუხებ რამეს. ოკეი. ოკეი. ჩვენი პარტნიორია სპონსორი. ჩვენი სპონსორია სახელოსნო ბარი. შევხვდებით შემდეგ ბეთლებზე. Peace.